სალამი ხალხ. ხანმოკლე ინდური მოგზაურობის დასასრულს, რომელიც წინა ვიდეოში შეგიძლიათ იხილოთ, უკვე გავემართე კოჩის აეროპორტისკენ, რათა გადავფრინდე ამ მოგზაურობის მთავარი დანიშნულების წერტილში, კუნძულ შრი-ლანკაზე. ესე იგი, უმრავლესობისგან განსხვავებით, შრი-ლანკის აღმოჩენა დედაქალაქ კოლომბოს ნაცვლად მისი უკიდურეს ჩრდილოეთმდებარე ქალაქიდან, ჯაფნადან დავიწყე. რადგანაც ჯაფნა სამხრეთ ინდოეთის გავლას დასახლებულია ტამილებით და ძირითადი რელიგიური მიმდინარეობაც ჰინდუიზმია. აი უკვე ცენტრალურ და სამხრეთ-დასავლეთ ნაწილებში კი ძირითადად სინჰალებს ხვდებით, რომლებიც ბუდისტები არიან. ხო და როგორც გავერკვე, მთელი შრი-ლანკა საკმაოდ ტურისტული რეგიონია, ინგლისურის ცოდნაც კარგია, რაც იმის საშუალებას მაძლევს, რომ აქაურობა დაუგეგმავთ, საკმაოდ სპონტანურად მომელო. და საბოლოო მარშრუტი კი აი ესეთი გამომივიდა. მოგესალმებით მეგობრებო, უკვე ჯაფნას ავტოსადგურიდან. საჩვენებელი თვითონ ჯაფნაში ბევრი არაფერი იყო, გარდა აეროპორტისა, რომელიც სამწუხაროდ ვერ მოვასწარე და მიფიქსირებინა, მაგრამ ასეთი ადგილობრივი ავტობუსებით მივემართებით უკვე ქალაქ ტრინკომალეში. სადაც ძირითადად ვიქნები დაივინგი და სნორკლინგით დაკავებული. ნახოთ ის ქალაქი რა შეხვედრება. აქაურობა ძალიან პატარა და ძალიან უბრალო იყო, შესაბამისად საინტერესო ვერაფერი ვნახე. ტრინკომალეს ავტოსადგურზე შესვლისთანავე ყურადღება მიიპყრეს მეთევზეებმა, აი ამ ჯგუფმა. რაოდენობიდან და მასშტაბიდან გამომდინარე, მეგონა რომ ნადავლიც შთამბეჭდავი იქნებოდა და შესაბამისად გადავწყვიტე ბოლომდე მეყურებინა ამ ყველაფრისთვის. ჩვენი რიბაკი ბიჭები მოვიდნენ, ჩვენი ბადი დამჭერები მოვიდნენ. გადავიღოთ ახლა რიბაკები. მაგრამ ჩემდა გასაკვირად, არ ვიცი ხა გარემო პირობებს და კლიმატის ცვლილებას დავაბრალო თუ ინდუსტრიულ თევზშენებლობას, რომელიც აი ამ წვრილ თევზს თავიანთ ფერმებში მოშინებული ორაგულისთვის იყენებს გამოსაკույბად. რაღაც ბევრი თევზი ვერ აყოს ამდენი კაცის და ამდენი შრომის კვალობაზე სამწუხაროდ. ეს ჩვენი რესურსების ამოწურვის პრობლემა მეგობრებო. ისთვის იწვალა ამდენმა ხალხმა. საკმაოდ შეზღუდული ნადავლი. ეხლა გაიწყება ყიდულნაკების და აღებ მიცემობის პროცესი. უკვე მალე იგივე თევზებს და იმედია ბევრ სხვა სახეობასაც ვიხილავთ აი ამ კუნძულის გარშემო. Pigeon Islands, ანუ მტრედის კუნძულს მინიჭებული აქვს დაცული ტერიტორიის სტატუსი და არის ბუნებრივი ნაკრძალი.
ჰოსტელისკენ მიმავალ გზაზე ადგილობრივები შენიშნე პატარა ჯიხვრთან რაღაცას ჭამდნენ და რა თქმა უნდა ადგილობრივების რიგი ყოველთვის კარგის ნიშანია. Yes. You put black pepper on the top or some other spice? Only black pepper? Pepper. Yes. ესეც ჩვენი საღამოს street food-ი. ბრინჯის ქვილისგან დამზადებული ბლინი, კვერცხი, შავი პილპილი და მოაყოლეს წითელი ცხარეს соуსი. ჯერ ვსინჯავთ ასე. სახელი ადგილობრივი ქვია აპამ, როგორც გავიგე. განსაკუთრებული არაფერი. კვერცხი და ბლინჩიკი. შავი პილპილი. соуსი ზეცხარია, მაგრამ ამავდროულად გემრიელია. აჯიკას წააგავ ჩვენებს. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ტრადიციულად ბანანის ფოთოლზე არის სერვირებული. საკმაოდ კაი მეთოდია მე მგონი ნარჩენების შემცირებისთვის, მაგრამ ეს პლასმასი ძალიან გემრიელად არ გამოიყურება მინდა ვთქვა. ესეც ჩვენი სავალდებულო მზის ამოსვლა ოკეანის ფონზე, რაც იმას ნიშნავს, რომ მალე დავემშვიდობებით აქაურობას და გადავინაცვლებთ უკვე სიგირიისაკენ. So, there we are guys, last day in Trincomalee with a lovely Lisa here from Germany and the main man. Rangan, Hey, my brother. who runs this place. Make sure when you travel to Trincomalee, or if you don't travel to Trincomalee, make sure that you will travel to Trincomalee and visit this guy's place. Welcome. And taste his food. Amazing chef with amazing skills, amazing person, good-hearted. Thank you for everything, Thank you brother. so much, Mashang. So this is Mr. Jackie, Hi. who runs this hostel called CU Hotel. Yeah, see you also. CU Hostel. Artsy all over the place, a lot of plants, interesting forms of life, safe zone, and only good vibes. And this is our lovely friend from Netherlands. So we're heading to Dambulla. Our Dutch people are with us. They're not gonna join me particularly because I'm gonna stay in the junction and they're gonna go forwards, but we'll find each other. შრი-ლანკაზე ავტობუსი ზოგადად არის საკმაოდ ხელმისაწვდომი და მოსახერხებელი მეთოდი გადაადგილების. მიუხედავად იმისა, რომ ზოგჯერ ცოტა ვიწროთ მოგიწევს ჯდომა და მძღოლები ცოტა წაუგიჟებენ ხოლმე, ყველას ურჩევდი ეს ფენომენი ერთხელ მაინც გამოსცადოს. ვიმყოფებით სიგირიისკენ მიმავალ გზაზე, ჩვენი რაშით, რასტაფარაი რაშით. მიუხედავად ის მოწვიმა, საკმაოდ სითბოა. შესაბამისად, ფსიქოლოგიურად და ფიზიკურად მზად ვარ წვიმისთვის და გასალომბად. და მივემართებით ხედებისკენ და იმედია, ხედები მთლად ჩამხრჩვალი არ იქნება. და ესეც ინტერნეტში ნაპოვნი ლაიფჰაკი, როგორ შევინარჩუნოთ მშრალი ტელეფონი წვიმიან ამინში. We are in the place called Jungle Host, where I did find Georgian flag hanging, not so often, and of course we have some magic, more magic, even more magic. Inari patara mokvali mutaka. Takatvipo ехეთი mutaka.
And suddenly, my friends, we got a perfect weather. Sun shining, and we're picking some laundry before heading for the sightseeing. So there we are, Dambulla Cave Temple. Gonna see what's happening here. And after gazillion steps, all the way from there, we have these fantastic views. And another fantastic view with the flowers. But yeah, delightful place. The Lying Buddha statue. კლდეში გამოკვეთილ ამ სამონასტრო კომპლექსში განთავსებულია 153 ბუდას სხვადასხვა ქანდაკება, მაგრამ ასევე ჰინდუისტების საპატივსაცემოდად დგას მათი ღმერთების, ვიშნუს და განეშას ქანდაკებები. აქაურობა დაახლოებით 2700 წელიწადს ითვლის და შრი-ლანკაზე ბუდიზმის გავრცელებამდე სამარხებადაც გამოიყენებოდა. ხოლო სანთლის ნაცვლად კი აი ასეთი ქოქოსის ზეთის კანდელები გამოიყენება. There we go, my friends. Multitasking, trying not to make an accident and enjoy this type of nature around. And this, my friends, is the wildlife that we see on the roads. So there we randomly came up to some farm just to see a bit closer look of this rooftop rock. Beautiful surroundings and so nice people bringing us some guava. Yalua. There we go again, another scenic view around. Unfortunately, we're unable to get on top of that due to understandable reasons. But at least we got free mango. Yay! After randomly riding our scooties through some jungle areas, out of nowhere we came across this small family-owned restaurant, which has surprisingly good reviews, mainly from the locals. And again, local means good, so we're gonna have a lunch here. Even the entrance to this place looks fabulous. And this is how the laundry is done around here, guys. Hello. Is it okay I take video? Okay. Hello, doggo. And once again, proof that you don't need running hot water, latest model washing machine and all the modern comfort to feel happy in this life. But good food is always a plus. And we were blessed to have plenty of it. You could taste freshness in each ingredient, starting from humble cucumber and tomato salad till spicy and flavorful chicken and fish curry. Everything was locally sourced, and even though we promised the owner that we would eat everything, even I had to give up in the end. Wait now. No. I can eat. Yay! Oh.
And after our Omega lunch and the game of Carom, it was time to head towards the rock of Sigiriya. But instead of climbing the rock itself, which is usually overcrowded by the tourists, my official travel guide, aka ChatGPT, recommended to view the rock from the peak of Bidurangala. Bidurangala! There we come! Perfect driving. Yeah, it's not easy actually. Hello, thumbs up. And yes, my friends, people tell that it's all worth it. All this sweat and tears we're gonna enjoy now. Only one chance of good first impression, they say. Is it worth it? But no, it's not the end. Right before the peak we have this kind of traffic situation. Damn tourists. And in the end it was like meh, but yes, still worth it. Too much clouds this time to capture the sunset. So, to drown our sorrows, we decided to go and get some kottu, which is a local dish consisting of chopped roti, a flat bread, it is cut almost like tagliatelle, along with some scrambled eggs, onions and chilies. The word kottu means to chop in Tamil language, hence the action timpi tauri, tampi tauri, timpi tauri, tampi tauri. და მაშინ როცა გარეთ გასვლა ან ყველაფერი გეზარება და უბრალოდ ეს ნომერში გსურს მიირთვა take-away პორცია vlogging-ზე მჯდომმა დაახლოებით ესე გამოიყურება ჩვენი კოტუ. როგორც უყურებთ, ტაგლიატელეს მაგვარი ცოტა სქელი, არა თანაბარი, მაგრამ მოხარშულ შემწვარი ცომის ფორმები გვაქვს აქ. ატრია ასე რომ ვთქვათ, ბოსტნეულით და კვერცხით ამ შემთხვევაში, ასევე მოყვება ცხარე სოუსი, რომელიც შეგვიძლია ზომიერად მოვასხათ. შემოვიდეთ რამდენად. და რა თქმა უნდა, ისევ და ისევ ხელებით ეს ყველაფერი მეგობრებო. სახე სავარაუდოდ არ ჩანს ჩემი, იმიტომ რომ განათება საჭმელზე ორიენტირებული. მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ გაცივების და მიუხედავად მაინც სასიამოვნო საჭმელი არის. ბუნების ქალღმერთი არც დღეს იყო სამწუხაროდ ჩვენს მხარეს. დილის 6 საათზე გაღვიძებულებს იმ იმედით, რომ მზის ამოსვლას ნახავდით, ვიბობღიალეთ, სადღაც ამოვედით და აი რა დაგვხვდა. მაგრამ მაინც არ აუშავს. ადგილები არც თუ ისე ცუდია, ხედებით თუ ვიმსჯელებთ. Not bad. Not bad at all. Not too bad. ანდა ხან ასეთ ნიაღვარშიც მოყვები ხოლმე კაცს. მაგრამ ცოტა ხნით გათიშავ, ბირიბირის გააბოლებ, ადგილობრივს გაუღიმებ და ეს ჩვენი კოკისპირული წვიმაც უცებ ჟუჟუნა წვიმად გადაიქცევა ხოლმე. ასე რომ მეგობრებო. Shanti, shanti, shanti. სიმშვიდე შეინარჩუნე და ყველაფერი კარგად იქნება. მაგრამ ხანდახან მაინც გაილუმპები კაცე.
რაც გიწერია არ აქცდებაო, ხო გაგიგიეთ აბაგაბარებო. სვიმა მოდის ხაფუდან. ესეთ ხიარულ მოტაზე, სანამ ჩემს წყალგაუმტარ კამერაში შეაღწევს წყალი, დაგემშვიდობებთ მეგობრებო და შრი-ლანკის უკვე ცენტრალურ და სამხრეთ ნაწილებს დანარჩენ ვიდეოებშიც განახილეთ.